deals with both strategic issues such as contribution and support to the Georgian government. ჩვენი პროექტი ისეთ სტრატეგიულ საკითხებში ეხება, როგორიცაა შრომითი ურთიერთობების საკითხები. ასევე საქართველოს მთავრობისადმი ხელშეწყობა ადამიანობით ვაჭრობის წინააღმდეგ სამოქმედო გეგმებისა და ეროვნული რეფერალური მექანიზმების შემუშავებასა და გადახედვაში. ჩვენი მუშაობა საკმაოდ კომპლექსურია. Პროექტი აგებულია სამ ძირითად პრინციპზე. Prevencia, დახმარება და სისხლის სამართლებრივი დევნა. Საქართველოს უდიდეს პროგრესს მიაღწია ბოლო 3-4 წლის განმავლობაში. Შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშის მიხედვით საქართველოს ადამიანით ვაჭრობის სფეროში პირველი კატეგორიის ქვეყნების კლასიფიკაციაში დაიმკვიდრა ადგილი. Შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია თავისუფლად ცდილობს წვლილი შეიტანოს საქართველოში ადამიანებით ვაჭრობისა და იძულებითი შრომის წინააღმდეგ ბრძოლის სფეროში. I am a partner of the რომ ლეგალურ და არალეგალურ მიგრაციაზე ვმუშაობთ ერთად. Საინფორმაციო ცენტრები არსებობს, რომელიც გადმოგვეცემა ჩვენ. Მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაცია საქართველოში ჩართული არის კონკრეტულ პროექტებში. Მუშაობთ პირდაპირ ჩვენ ბენეფიციარებთან, ისინი არიან პოტენციური მიგრანტები, მათი ოჯახები, რა თქმა უნდა. Ასევე დაბრუნებული მიგრანტები, რომლებიც იხნევს საზღვარგარეთ, ბრუნდებიან საქართველოში, მათთან ერთად და მათ ოჯახებთან ერთად მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მათი ინტერესები და უფლებები იქნენ დაცული. Და რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ინტერესებიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმით რომ საქართველოს მიგრაციის მართვა ეხო იმ დონეზე, რაც არის საჭირო. Now I think is the time to shift to the development agenda of Georgia. Ამჟამად გაეროს სააგენტოების ამოცანაა საქართველოს მთავრობასთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, დონორებთან და რა თქმა უნდა საქართველოს ხალხთან ერთად ხელი შეუწყოთ ქვეყნის მდგრად განვითარებას. მთავარი ამოცანა კი 1000-ლეულის განვითარების მიზნების მიღწევა, კერძოდ ქვეყანაში სიღარიბის დაძლევა, აგრეთვე ჯანმრთელობისა და სხვა კეთილდღეობის ამაღლებისგან მიმართული ღონისძიებანი. And well-being goals in the Millennium Development Goals. ჩვენ სახელმწიფოებრივ მშენებლობაში, რომელიც ბოლო წლებია ესე განსაკუთრებულად აქტიურად მიმდინარეობს, გაეროს როლი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი. Მინდა გვსურვო, რომ კიდევ უფრო ჭიდროდ ვიმუშაოთ, ვითანამშრომლოთ საქართველოში სხვადასხვა ამ სააგენტოებთან, რათა მივახციოთ 2015 წლამდე გაეროს მიერ დადგენილი 1000-წლიური განვითარების მიზნებს.